ხო, მოხვედი. როგორ სად დატასაო ბიჭო შენ? ამაში გადმოვრეკე, გადმოვედი ეხლა. რა შვები? რა ვიცი. მე რა კაი ნიავია. ხო, ძალიან კაი ჰაერია. ამ სიმაღლეზე რა მოგიყვანა? რა ვიცი, წყვრები ხო იცი რა. რა შვები შენ? მანახე ეს რა არის? ჭაღარა შეგერია? ჭაღარა ცოტა ესე მზემ გაახუნა და რაღაცა და ეხლა ქვემოთ ვაპირებ ჩავიდე იმაში შმაგისთან სალონში და მელირება მინდა რომ გავიკეთო. აი ეგ სტაფილოსფრა და ესე და აი ეგ ვერცხლის ფერებს რაღაცეებს გავიკეთე და ჩასასვლელი ვიყავი მაგას და ნახე ფრჩხილი გამიტეხა იმ ცხვარმა, ცხვარი კი არა მხეცია. გამიფუჭა ფრჩხილი ესე ამყავდა რომ გადმომესხა აქეთ რაღაც შემოღობილები რომ გვაქვს და აკონტროშთა დაკონტროშთა და გეუბნები რა, მხეცია. რა უქნია? მისმინე, მერე რა პრობლემაა მაგას გაიკეთებ ელემენტარულად. მომისმინე, მათხოვე ისა. შენი რა რა დუქარდი? დუქარდი მათხოვე რომ გადავიჭრა. ეხლა შენ ფცხიჟე გავაფუჭო ჩემი დუქარდი, ხო ზუსტად? მისმინე ეხლა სად ყავდა შენ ცხვრები ამ ზაფხულს? აუ, ამ ზაფხულს მაგარი მოვიარე. სად იყავი? მოვიარე, აი ეგ ზემოთ თუშეთისკენ ზემოთ მყავდა აყვანილი. მართლა? კი, ის საძოვრებია ძალიან, იცი რა ჰაერია და რა ბუნებაა, იცი? და შირაკში რო აპირებდი, იქაც იგი წახვედი, არ გადამი. შირაკი ვიყავი შირაკში, მაგრამ ნუ თუშეთში მაინც ძალიან კაი იყო რა და აი შირაკში ვაფშე სუპერ იყო. შირაკი ვაფშე სუპერ იყო. ბალახი იყო როგორც ასე ბიბინებდა. ეს ბალახი ცხვრები დააკონტროშობდნენ, ძოვდნენ, აი ლამის მოჭითმაც მოვძოვე ისეთი კაი. შენ რაქენი სად ყავდა ცხვარი? მე ანტალიაში წავიყვანე. ანტალიაში იყავი? ვიყავი აბა. ყოჩაღ შენ. აბა რა, იცი რა სერიოზულად დავისვენე? მართლა? აი ესე პლაჟზე ესე თუთასავით ეყარნენ ეს ცხვრები. ვაიმე. აი ესე იცი რა გაირუჯნენ, აი რო ნახო. ერთი რაზნიც არა აქ არც ეს ძალიან სერიოზულად არიან ძალიან. რა კაია. მისმინე, შირაკში მეც მინდა წასვლა ეხლა. რა მინდები მანდ რა ჩავიცვა ხო არ იცი? იცი რა ქენი, რა პრინციპში რამე დემისეზონური ჩაიცვი ისეთი რაღაცა და აი იმ ცისფერ ნაბადს რა იმას ისა. ხო მოიცვი და არ მგონია რომ რამე პრობლემა იყო. ბიჭებო! მოხვედი შენ. ჩაქაფული მზად არის და გინდათ? კი მე მინდა. რამდენი შაქარი ჩაგიყარო? სამი ჩამიყარე. სამი ნაღდი? ნაღდი. შენ? ბისახარა. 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 ბისა ბისახარა. სამი და ბისახარა. კარგით. გიждები ჩაქაფულს. ხო, აი მე. მაგრამ შაქარი ბევრი მიყვარს და მისმინე არ გავპარსოთ ცხვრები? კაი, რატო უნდა გაპარსო შენ რა გადაირე ამ? კაი, რას გვანა? ბარემ გადახოტრე და გამე იმას ქენი რა. როგორ უხდებათ ის დიდი მატყლი რო აქვთ გადმოქუჩქუჩებ. რა, იცი როგორ მინდა? აი ესე გვერდებზე წიშკა გაუკეთო, აი ესე. ახოტრო? ავხოტრო, აი ესე რა, ისე რა, პანკურად. აი ზევით ესე იროკეზი გაუკეთო, კრუჟივა და რაღაც ზოლი არ მინდა და ბაგები. არა, ზოლი ძალიან გოიმურია, ის მაგარია, კი, კაია, მოუხდება. აუ ეს მოვიდა ეხლა თავის ცხვრებს ეძებს ალბათ. დადის და ეძებს თავის ცხვრებს ალბათ. გამარჯობა. ჩემი ცხვრები არ გინახავთ? ეხლა ბარემ მითხარი კბილები დაკრიჭეო და რო წყლიპავ აქედან მერე ნახე ჯერ. გოიმი ხიხო. არ იქი გოიმი სოფლელი. რა როგორ გამაცინე? როგორ გამაცინე? კომპლეა რა უნდა ქნას. ვაიმე რა ვქნათ რა ის ყველის ბიზნესი რო ჩაგვიწვა კიდე მაგაზე ძალიან. გუდის ყველი. ვაფშე არ იყიდება ეს გუდის ყველი ხო? იმ დღეს ვნახე მე მგონი გაფუჭებულიც არის სუნი ქონდა რაღაცა. არ იცი ჩემ რა მოვიფიქრეთ? რეკლამას ვაკეთებთ. რეკლამას ვაკეთებთ, აი ელგვიჯამ რა ქნა არ იცი? მოვიფიქრე რომ რეკლამა უნდა გავაკეთოთ, იყიდა გაზში ისეთ შეცდი, იყიდა დიდი ბორტი რო აქვს ესეთი უკან, რაღაც რკინები, რაღაც ბორტი. ამას მოვხსნიო, გადავაგდებთო, იქ რაღაცა პლატფორმას ესე დავაგებო ფიცრებსო. დავდგებით ჩვენ ყველანი, მე გუდის ყველს დავიჭერთ, მუსიკა რაღაცა ნაშუჭკები იქ რამე რუსთაველზე ესე ვივლით რაღაცა და გავარეკლამებთ ვიმღერებთ რაღაცა იქნება ხო? ესეთი რეკლამა. ძალიან კაია. კი, ძალიან სერიოზულია. ძალიან კაია. ბაი შენ რო ცხვარი დაგიკარგა, მგონი იმის ხმაა, პატარა. არა, არა, მესიჯი მოგივიდა, მანახე. ჩემ ტელეფონზე. შენ მესიჯია უეჭველი. ო, ანტინორმალურია რა ეს აჩიკო რა.. შემაწუხა რა. რა უნდა? რა უნდა და ეს რა ქვია, ცხვარში წამოვალ, ცხვარში წამოვალ. წადი რა, უფ. აჩიკო? მეფერიძე. და მოვიდეს მერე გავერთობით ცოტას, ხო იცი ეგ როგორი ხალისიანია. რას გაერთობ იმის იმას რო დაინახავ, იმ მგლის ის რო ახ, რა ქვია, მოსახვევი თუ რაღაცა ხო გადამერია ცხვარი, გაიქცევია. თვითონ რო ფეშენ ბარში არ შემისვეს, კაი იყო? რატო არ შეგიშეს თვითონ რა მინდაო თვითონ? ფეის კონტროლი და რაღაც ნორმალურად არ გაცვიაო. შენ ხო იცი მე როგორ ვიცვავ ეხლა? მეტყობა ისეთი რამე რაღაცა ნორმალურია. და რატო არ შეგიშვეს? რა ვიცი, არ მეცვა, არ გეცვა ვითომ ნორმალურად. აა და შირაკიდან გამოგზავნილი ცისფერი ნაბადი მქონდა. ხო. ეს ზევის ბლისტიაშიკები მქონდა ზევიდან მოყრილი ამ იმას ფაფახზე. აუ რა. ძალიან ნორმალურად თან ძაღლით მივედი და ესე ძალიან. და არ შეგიშვეს ამ გოინი რა იციან ფეშენი მაგათ. ეს აიღეს შენი ტელეფონი. ვაიმე ელგუჯ! ხო. ბიჭო მიხედე რა შენს მხრეს შესულანი ტრიდეს იმაში ყანაში და გადაუთელიათ იქაურობა. მიხედე რა! ერთი გადავყვე. ვაიმე ნახე მართლა. ჰა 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 აუ რა ვიკაცე? ვაიმე საღოლო. მე ვტრები ხოლმე. აი როგორ ისე ამ ნერვიულდი რომ რაღაცა პულსიც კი არ გული ამიჩქარდა რა. სიამოვნებს მამეტ რა. მართლა ადრენალინი და ეს გულის საჩქარი მაგარია ნახე პულსი. მანახე. მიცემს? აუ როგორ გიცემს იცი აი ეს აი დუქ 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 აი ესე დუქ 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 აი ესე მაგარია. დუქ წამო შენ კახა. წამო. წამო შენ კახა. რას აკეთებ? შენ რა? გააფუჭა მთელი მინდორი ამ. სად არის ის შენი ისა? ვის ეძებ? შენი ის მჭედილა, მამალი ცხვარი. ზა დაძოვაობს აქ არის. ხო არ ვიცი მე. რო შეაცდინა ეს ჩემი ცხვარი და შეეძინა მათგანი. ახლა წავდეს და მოუვარე როგორც მინდა, კაცო მე ჩემ ბატკნებს ვერ მული კაცო გამანებებ თავი. წაიყვანე კაცო მე რა შეაცდინა? ეხლა ეს გავს შენ იმას გავს ესა? როგორ არ გავს არ იცი ჩემ აუ ეგეც რა სულელია რა და დადის დაყოჩაობს აქ ალებში დაგულაობს კაცო რა და მომითრევენ მერე ამის ბავშვს დამიგდებინ აქ უარი. წადი მოძოვე რა მექენი ცხვარო შენი. წადი ეხლა არ ვაიმე რა სიცოცხლეა ისე? პატარა ხო, მაგრამ ეს ამით შექმები რა გაიქნება? კაი ეს. ვაიმე არ წავიდეთ მოსაღამავდა რა მე მგონი რა. ხო, პრინციპში გვიანია და გავიდეთ რა ხო რა გავრეკოთ ეს ცხვარიც. რატომ მომიწვა აქ? მიდი რამე დავოკარი რა და გავიდეთ. წავედი. წამოდი, წამოდი.